하는 거 남미 겟이야. 김민수 좀 애쓰고. 내 맘대로 დღეს გამარჯვებულ მონაწილეებს გადაეცემათ სიგელები, რომლებზეც იქნება ბათუმის რაიონული პროკურატურის ლოგო და შესაბამისად ხელმოწერები თანამდებობის პირებს. დღევანდელი ღონისების მიზანი არის პროკურატურის მუშაობის გამჭვირვალობისა და ანგარიშვალდებულების გაზრდა, დანაშაულის პრევენცია და მოსწავლეებში სამართლებრივი ცოდნის დონის ამაღლება. ბათუმის რაიონული პროკურატურა მომავალშიც გეგმავს ასეთ სახის ღონისძიებების ჩატარებას.